ყველაფერი ლოგიკურია. ძალიან დიდი სხვაობაა დღეს ჩვენ შორის, გულისხმობ რა თქმა უნდა გერმანიის ნაკრებს და საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს. გაგვიჭირდა ძალიან, ვიცოდით რომ გაგვიჭირდებოდა. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა ჩემს ფეხბურთელებზე არის ის რომ ისინი მაქსიმუმს აკეთებენ, მათ დღესაც მაქსიმუმი გააკეთეს. ის დავალებები დაცვით ფაზა მოსყიდველობაში რაც იყო მიცემული მათ მიმართ ეცადნენ და ნორმალურად შეასრულეს, თუმცა ჰქონდა პრობლემები სერიოზული ბურთისფლობაში, საკუთრებით შეტევაში, ამ მხრივ სამუშაო რა თქმა უნდა ძალიან ბევრია. ნებისმიერი დანაკლისი ჩვენთვის არის უდიდესი, თუნდაც ერთი ფეხბურთელი იყოს, ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის შეცვლა პროცესში, იმიტომ რომ წინა შეკრებებზე თამაშობდა იგივე სხვა დაცვის ხაზი, ცენტრალური ძველები და საყრდენი იყო შეხედულობაში და მთლიანად გუნდის ხერხემალი გამოგვიყვება ამ შეკრებაზე, გამოგვიყვება ყველაზე მთავარ თამაშებში, თუმცა ერთი მინდა აღვნიშნო რომ ის ბიჭები, ვინც მათ ცვლიან, მე მათ მიმართ აპრეტენზიო არაფერი არ მაქვს, იმიტომ რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ მივიღოთ ის შედეგი, რაც ყველას გვინდა. სამწუხაროდ ამ თაობას პანდემიის გამო მთლიანად გაუწდა. 17 წლამდე შესარჩევი ავტომატ ანალოგიურად მიყვა ის 18 წლამდე, მთელი 2 წელი მოთ ვერაფერი ვერ გაიარეს, მე იყო ძალიან სწრაფად გახსნა ჩვენი პანდემიის შემდეგ პერიოდს მოხდულობაში ძალიან სწრაფად მოუწია 19 წლამდე, იქაც ძალიან ცოტა თამაშები, ანუ რეალურად არუმატებელი პერიოდი იყო, ისიც გამომდინარეობდა იქიდან რომ გამოცდილება არ იყო და საერთო ჯამში ვიღებთ იმას, რომ ჩვენი ფეხბურთელები წლების განმავლობაში ხო ის პერიოდი სადაც უნდა გაავლინოთ ეს ყველაფერი დარჩენ საერთაშორისო პრაქტიკის გარეშე. საერთაშორისო პრაქტიკის გარეშე ესეთ დონეზე თამაში არის წარმოუდგენელი და ჩვენ ამ ყველაფერს გავდივართ აი ესე ეტაპ შეკრებიდან შეკრებამდე. ნამდვილად რთული თამაში იყო, თავიდანვე გაანალიზებული ქონდა რომ გერმანიის ნაკრები ძალიან ძლიერი ნაკრებია. ჩვენი მხრიდან ყველაფერი მაქსიმალურად გავაკეთეთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არ არის ჩვენი მაქსიმუმი და კიდე მეტი შეგვიძლია და ახალი წინა და ახალი სეზონიდან პირობას ვდებთ რომ უფრო მეც გავაკეთებ. საბერძნეთთან თამაში გადავიტრიალე კოჭი მეორე ტაიმში და დღევანდელ დღეს მინდოდა თამაში, მაგრამ ისე მოხდა რომ ხელი შემიშალა ამ ფეხმა და დღევანდელ დღეს გამოვაკლდი გუნდს. შეკრებას დადებითად ვერ შევაფასებდი, იმიტომ რომ არ მქონდა ისეთი შედეგები, რომელსაც გეგმავდით, მაგრამ შევეცდებით მომდევნო შეკრებიდან ვიმუშაოთ იმ შეცდომებზე და იმ დავალებებზე, რისი გაკეთებაც არ გამოგვივიდა და შევეცდებით რომ მომდევნო შეკრებაზე უფრო კარგად წარმოვაჩინოთ ჩვენი თამაში.